აქვე დაბადებული შედა და აქვე გავთხოვდი და აქვე დავბერდი ჩემ ქმართან ერთად. 54 წელიწადია გათხოვილი ვარ. ერთად ვარ ოჯახის შემქმენი, 4 შვილი მყავს, შვილებს 3 ბიჭი და 1 გოგო. დაწყებით ეფში მასალებლად მუშაობდი. დიდი ხანი 54 კლას კომპლექტი იყო, 4 კლასი მყავდა ერთად შვილი. დამიჭირდა, მაგრამ მაინც 1 კლასი ხარ და 4 კლასი კიდე სულ ხარ, მაგრამ შევძელი. კარგად ვასწავლიდი და კმაყოფილი იყვნენ მშობლებიც. ძალიან კარგად ვიყავი. ხო, შემდეგ 15 წელიწადია თითქმის მოსწავლეთა რაოდენობა აღარ არის და ვართაგერებ მუშევრები. აქ მოკლედ ესე იგი, რომ ან სკოლა გაიხსნიეს, ან თავისებურად რაღაც გამრავლდეს და რაღაც ეგეთი რამე აღარ მოხდება.